მოგესალმებით ყველას. ეს 10-ე ეპიზოდია, როგორც მახსოვს უკვე და დღეს ავხსნით თუ რა არის liquidity market-ზე. აა იმედია ხარისხი გამოსწორდა, იმიტომ რომ რაღაც ძალიან არასწორად მქონდა ხარისხი. და წესით ახლა გამოსწორებული უნდა იყოს რა. პირველ რიგში, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ გამოგვიწეროთ Instagram-ზე. Instagram-ზე თხოვნა იქნება რომ გამოგვიწეროთ, იმიტომ რომ აი ამ ადგილის ჭალებში მოხდოს ოპირებთ და გამრავლებას Instagram-ზე 240 ფოლოვერი ყავს ჯერჯერობით, აქ ბევრად მეტნი ვართ, ასევე Discord-ზეც ბევრად მეტნი ვართ და მინდა რომ Discord-ზე შემოგვიდეთ აგერ ბიჭებთან ერთად ვარ, მოსწავლეებთან ერთად. ამჟამად, მაგრამ აი Discord-ზეც ვართ რამდენი, რავი, 3240 კაცი არის, ხო? მინდა რომ Instagram-ზეც მაგდენი და მაგაზე მეტიც ვიყოთ, რავი. ასევე ვინც რავი Discord-ზე არ ხართ და აქ მიყურებთ მარტო, თუ გონიეთ რომ საკვარის ინფორმაციას იღებთ, დამერწმუნეთ, არ იღებთ. აქ YouTube-ზეც ძალიან ბევრი ინფორმაცია არის, მაგრამ ასევე Discord-ზეც ძალიან ბევრ დახმარებას და ინფორმაციას მიიღებთ ჩემგან და ვისაც დახმარება გჭირდებათ, შემოდით Discord-ზე ასევე და დაგეხმარებით, არ იქნება პრობლემა. გზას გაგიკვალავთ, ესე ვთქვათ რა. მოკლედ. დღევანდელი თემა იქნება liquidity. რა არის liquidity? მოკლედ, მარკეტი მოძრაობს ალგორითმის საშუალებით რა. ამაზე შეიძლება ბევრი შემეწინააღმდეგოს და კომენტარებში დამიწეროთ რაღაც ისულელები, მაგრამ ფეხებზე მგიდია. იმიტომ რომ მარკეტი მოძრაობს ალგორითმულად რა. მარკეტის delivery როგორც ხდება A პუნქტიდან B პუნქტამდე არის ალგორითმული, ხო? market maker-ებს, ანუ ვინც მარკეტს ამოძრავებს, იმათ ფუფუნება არ აქვს თუ double time frame-ზე ითრეიდონ. ანუ double time frame-ზე მარკეტი გამოძრავონ, მაგის ფუფუნება არ აქვს. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ double time frame-ი მაღალ time frame-იდან განსხვავდება. არა. მარკეტი არის ფრაქტული. ფრაქტული რას ნიშნავს? რასაც ნახავთ და მაღალ time frame-ზე, იგივე შეიძლება მოხდეს double time frame-ზე. ანუ ის ნიშნები, რაც მაღალზეა, double-ზე შეიძლება მსგავსი ნიშნები მიიღო. ამიტომაც ყოველთვის არასწორია ის მიდგომა, რომ აი ამ time frame-ზე არის ძალიან მაგარი ეს სტრატეგია. ამ time frame-ზე არის ძალიან მაგარი ეს სტრატეგია და მიდგომა მოკლედ რა. რაც არის ცდარი. ზოგადად მაღალი time frame-ი ყოველთვის უფრო უპირატესი იქნება double time frame-ზე რა. ამიტომაც ითვლეთ, რომ წინა ვიდეოებში ვერ ვილაპარაკე, მაღალ time frame-ზე ანალიზი უპირატესია, double time frame-ზე entry-ა. double time frame-ზე ვაკეთებთ entry-ს, მაღალ time frame-ზე ვაკეთებთ ანალიზს. რა როგორი ტრეიდერის არ უნდა ვიყოთ რა. აი ამ ესე თქვა ტექნიკურ ვიდეოებს რომ მორჩები, ანუ რო გაგარკვევთ რაები ეძებოთ მარკეტზე რო ტრეიდი გახსნათ, ხო? მაგაში რო გაგარკვევთ, მე უკვე დავიწყებ ტრეიდების განხილვას. თუ მსგავსი მიდგომით, როგორ იხსნება ტრეიდები, როგორ არის სწორი, როგორი არასწორი. ეხლა უბრალოდ ამ ვიდეოებით, ხო, სანამ ამათ დავასრულებ, რავი, კიდევ ორ ვიდეო შევდე ალბათ მსგავს თემაზე და შემდეგ უკვე დავიწყებ განხილვებს. და საბოლოოდ უკვე მე მივახლოვდებით მენტორშიპის დასრულებასაც, მაგრამ ჯერ კიდევ დაგვრჩა სადღაც ვარაუდობ, რომ 10-მდე ვიდეო მინდა რომ კიდე დავდო რა. რაც ძალიან დაგეხმარებათ და დამერწმუნეთ თუ ამ ვიდეოებს კარგად ჩაუძდებით, უკვე სწორ გზაზე იქნებით ამ საქმეში და რა ვიცი, იმედია მადლობელიც დარჩებით და შედეგსადებს, იმიტომ რომ თქვენი შედეგი ჩემზე დაისახება. მოკლედ, რა არის liquidity? გვაქვს ორი ტიპის liquidity. ჯერ მარკეტი მოძრაობს ორი მიზეზით რა, სულ ორი მიზეზია, რატომაც მარკეტი მოძრაობს. ეს არის იმბალანსი და მეორე liquidity. ანუ არ იფიქროთ, რომ ჯერ იმბალანსი ან მე liquidity ან ჯერ liquidity მე იმბალანსი ან ეგრე არ არის. იმბალანსის ტიპი აგიხსენით უკვე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის feral gap-ი და გუშინ ასევე ტრეიდის განხილვას დავდე. რაც იმბალანსი მქონდა გამოყენებული, ოღონდ პირიქით და ბარემ ვიტყვი, რავი, ამ ვიდეოსაც თუ ნახოს ის ხალხი ვინც ენაზე უყურა. ზოგმა Discord-ში მკითხა, როგორი ნიშნება, ისა რა ქვია, feral gap-იო და აგერ შეხედეთ, 3 სანთელი ხო არის 1, 2, 3. ეს ვიდეოში რავი ნაჩვენებელი იყო, როგორ მოვნიშნე, მაგრამ არ მithkoms როგორი ნიშნება. შეიძლება თქმა დასჭირდეთ, ხო? პირველი სანთლის bearish feral gap-ი, ანუ ინიშნება პირველი სანთლის low, მესამე სანთლის high. ესე ინიშნება, აი ესე ინიშნება, ხო? პირველი სანთლის low, მესამე სანთლის high. და bullish feral gap-ი ინიშნება შემდეგნაირად. აი ეს. პირველი სანთლის high, მესამე სანთლის low. აი ესე ინიშნება bullish feral gap-ი. ფასი ჩამოდის და ადის ზემოთ. წესით ეს გასაგები უნდა იყოს. მოდი დავუბრუნდეთ liquidity-ს. გვაქვს ორი ტიპის liquidity. ეს არის
BSL-ი, იგივე buy side liquidity და გვაქვს SSL-ი, იგივე sell side liquidity. მოკლედ, მარკეტზე swing low-ები, ანუ ისეთი low-ები, როგორ აი ესეთი low-ები რა. აი ხო ხედავთ აი შუაში რომ ბევრად უფრო დიდია ვიდრე გვერდებზე, ანუ მარცხენა და მარჯვენა სანთელი, აი ამ სანთელზე უფრო მაღლა უნდა იყოს, რომ ეს ჩაითვალოს swing low. ანუ ამას იწოდება swing low. Swing-ის ფორმაცია არის ეს, swing low. ხო? და swing high არის პირიქით, რომ მარცხენა და მარჯვენა სანთელი არ უნდა იყოს აი ამ შუა სანთელზე მაღლა რა. რავი, შუა თითივით. ეს არის swing high. მოკლედ, მარკეტზე ესეთი, რავი, წიგნებშიც, ძველ წიგნებშიც, YouTube-ზეც ყველგან ასწავლიან ესე, რომ აი ამ swing low-ებზე და swing high-ებზე არის ორდერები მოკლედ. ორდერები შეგულისხმება როგორც stop loss ორდერები, როგორც ასევე entry ორდერები რა. ანუ აი ეს მოძრაობა, ქვემოთ რა მოძრაობაც იყო, ამას ვეძახით ესე ვთქვათ liquidity sweeps. Liquidity sweep. ანუ მარკეტს ესე ვთქვათ, საწვავი ჭირდება, რომ რაღაც მოძრაობა გააკეთოს. ყოველთვის იცოდეთ, რომ მარკეტი თუ ზემოთელოდებით რო ავიდეს, ჯერ ქვემოთ უნდა ჩამოვიდეს და თუ ქვემოთელოდებით რო ჩამოვიდეს, ჯერ ზემოთ უნდა ავიდეს მარკეტი. ეს სულ ასე არის რა. როცა მარკეტი ბულlish არის, ის ქვემოთ ჩამოსვლა, ხო? ქვემოთ ჩამოსვლა არის манипуляცია. ну, retracement-საც ვეძახით, მაგრამ მაგ retracement-ში ბევრი манипуляცია ხდება რა. აი, liquidity sweep ხდება. აი, მაგალითად, აი swing low-ს უყურებთ. ფასი ჩამოდის, აგერ აი ამ week-ით, ხო? week-ით მარკეტი ზიანს აყენებს ამ low-ს. აქ ვინც long-ში იყო, ის ხალხი გამოყავს trade-დან და ასევე ვინც არის ესე ვთქვათ, ჭყალებში შეიძლება არ იცოდეთ, ვინც ახლა დამწყებები მიყურებთ, მაგრამ არსებობენ ტრეიდერები, ვინც აი ამ ადგილს, ხო, week-ები სადაც არის ეს ადგილებს აღიქვენ ძლიერ წინაღობად რა და მათი breakout ტრეიდერები ქვიათ მათ. მათი აზრით ასევე, აი ესე ძლიერად რო ჩამოდის ფასი, ხო? აი აქ რო რაღაც წინაღობა, აი ამით რო ეს low აიღო ფასმა, ხო? გაირღვა ეგ წინაღობა. ხო, ეგ წინაღობა გაირღვა, დააბრეიქაუთა ფასმა ეს წინაღობა, ხო? და აქ ასევე შედიან ხალხი, შორტში შედის ხალხი. ხო, ანუ ეს ორდერები ყველაფერი იღება აი ამ მოძრაობით, იღებს ფასი liquidity-ს, ასევე შეყავს ხალხი შორტში და მაგ შორტში ვინც არის იმათ stop loss-ების ადებს უკვე swing high-ებზე. აქ, აი აქ რავი ნებისმიერ ადგილას აქ შეიძლება მათი stop loss-ები დაიდოს, ხო? ანუ ამით მარკეტი liquidity იღებს, აქედან reverse-დება, liquidity sweep-ი ქვია ამას და აი აქედან ხო უკვე ეძებთ long პოზიციებს, რომ დაათარგეტოთ ეს high და ეს high. ანუ მარკეტი როცა bullish ხართ, ელოდებით რომ ჩამოვიდეს, აიღო sell-side liquidity, აი მაგალითად განვიხილავ ახლა გუშინდელ trades თავიდან, ხო? თავიდან განვიხილავ გუშინდელ trades. გუშინდელი იყო ხო იქ trade? კი. აგერ ფასი შეხედეთ, ჩემს სატრეიდო დროს, როცა ნიუ-იორკზე ტრეიდობდი, ასევე შემდეგ ვიდეოებში სატრეიდო დროებსაც განვიხილავ. მაგრამ მენდეთ რომ ეს სატრეიდო დროს გაჩვენებთ რა, ნიუ-იორკის სატრეიდო დროს. აი შეხედეთ, აი ფასი ჩამოდის, იღებს liquidity, აგერ swing low, sell side liquidity აიღო. Swing low-ები არის sell side liquidity და swing high-ები არის buy side liquidity, ხო? ანუ მარკეტი ჩამოვიდა, აიღო sell side liquidity, აქედან ველოდებოდით უკვე რომ long-ები გახსნილიყო და დამეთარგეთებინა რა? მაღალ time frame-ზე, რა თქმა უნდა. ორზემე გადავიდეს, მაღალ time frame-ზე. აი ეს all time high იყო, all time high, ATH იწერება, all time high. ანუ ისეთი high, სადაც ანუ ისეთი high-ა, ანუ ყველაზე მაქსიმალური რა high გაკეთებულა არის ეს. ანუ ამის ზემოთ ფასი არ ყოფილა. აი, არასდროს all time high ეგეთი ქვია, აი. შეგეთ ამის ზემოთ ფასი არასდროს არ ყოფილა. ამას ქვია all time high. მერე რო ჩამოდის ფასი და აი ამ liquidity-ს იღებს, ხო? ეს არის liquidity sweep-ი. reverse-დება და ადის ჩვენს target-ამდე. და იმის ზემოთაც როცა მარკეტი all time high-ს იღებს, ამაზე YouTube-ზე უკვე ვიდეო მიდევს. Charting session არის how to approach all time high-ს ქვია მაგ ვიდეოს. მიდის და იღებს all time high-ს, ეგ იმას არნიშნავს, რომ liquidity sweep-ავს პირიქით, იღებს და იმის ზემოთაც ადის. ესეც დაიმახსოვროთ, რომ მარკეტი როცა all time high სცენარია გვაქვს მარკეტზე, ხო, როცა all time high-ზეა მარკეტი და მარცხნივ არ გაქვთ ინფორმაცია არანაირი, ხო, რა ხდება მარკეტზე ძველად, ხო?
ეგეთ სიტუაციაში მარკეტი იმაზე ზემოთ წავა, ვიდრე გონიათ. ეგეს დაიმახსოვრეთ კარგად. აქაც ფასი ჩამოდის, ეს არის ლონდონის სესია, აგერ სესიების ინდიკატორსაც განახებ თუ გინდათ. ეს არის ჩემი სეტინგები. ICT kill zones და pivot-ი არის, ხო? აი ამ დროის მონაკვეთებში ვტრეიდობ მარტო. აზიას არ ვტრეიდობ, ნიუ-იორკ AM-ს ვტრეიდობ, ლონდონის სატრეიდო დროა, ნიუ-იორკ ლანჩს მოვერიდეთ დამწყებებმა და ნიუ-იორკ PM-ის სატრეიდო დრო არის, ხო? მაგრამ რავი kill zone-ებზე დიდი არაფერი ასახსნელი არ არის, ამ ვიდეოშიც მარტივად შეგიძლიათ გაიგოთ, რომ ესენი არის სატრეიდო დროები. ერთი რაც აქ შესრულილი მაქვს არის ნიუ-იორკ AM-ი 80-ზე მაქვს გადმოყვანილი და სხვა დიდი არაფერი არ მაქვს შეცვლილი რა. ეს არის სეტინგები, შეგიძლიათ შეანელოთ და თქვენით ნახოთ. ხო, აგერ ლონდონის დროითაც ზოგადად ესეც ამასაც გასწავლით, რავი. შეიძლება ბევრ რაღაცას ვლაპარაკოთ და ბევრ ინფორმაციას ვიძახი, მაგრამ არა უშავს. თქვენთვის არის ეს ყველაფერი ხალხო. მოკლედ, აი ლონდონზე, ძირითადად ლონდონის სესიაზე, ნიუ-იორკის დროით 2-დან 5 საათამდე, ხო? კეთდება დღის low and high. ძალიან ხშირად კეთდება დღის low and high, რო დააკვირდით. ფასი ჩამოდის, იღებს აზიის lows, ლონდონი, liquidity-ს იღებს, ადის ზემოთ, სტრუქტურას ვიცვლით, ხო? ჩამოდის ეს ფასი, იღებს sell-side liquidity-ს და მიდის ზემოთ. ხო, სტრუქტურას იცვლის რა არის, მაგრამ ამ ვიდეოში ავხსნი რა. მოდი liquidity-ს მე ავხსნათ ეგ ყველაფერი. ჯერ კარგად გავიგოთ liquidity. მოკლედ, მარკეტზე გვაქვს swing low-ები არის sell-side liquidity. ეს swing low-ები არის sell-side liquidity, მოდი ეს მოვნიშნოთ, რადგან ეს გაისვიფა. swing low-ები არის sell-side liquidity და swing high-ები, აი შეხედეთ, ძალიან ბევრი high არის დაგენერებული რა. ეს არის buy-side liquidity. მარკეტი ჩამოდის, იღებს sell-side liquidity-ს, მიდის buy-side liquidity-სკენ. ჩამოდის, იღებს sell-side liquidity-ს, მიდის buy-side liquidity-სკენ. ამას რა თქმა უნდა ხალხო პრაქტიკა ჭირდება, ესე ზებირად ვერ გაიგებთ რა. აგერ მარკეტი როცა ბულიში არის, ჩამოდის, манипуляციას აკეთებს ქვემოთ, იღებს sell-side liquidity-ს, აგერ წინა ლექციაში ნასწავლი თქვენი იმბალანსიც აქ არის, ჩამოდის liquidity-ს იღებს და თან შედის აი ამ იმბალანსში, ადის, რისკენ მიდის, ხო? აგერ ნახეთ, ძველი high-ებია. ძველი high-ები რა არის? ანუ ძველი swing high-ებზე ამ შემთხვევაში ყურადღება გამახვილებული. ძველი swing high-ები არის უკვე buy-side liquidity. ეს რატო არ იშლება? აი ეს high-ს buy-side liquidity-ია. ხო? buy-side liquidity, ესეც buy-side liquidity-ია. ეს swing high-ზე buy-side liquidity-ია. მიდის აი ამ манипуляციის მერე და ყველა buy-side liquidity-ს იღებს. მანამდე თან ნახეთ, ცხადი манипуляცია არ ყოფილა, ამიტომაც უნდა დაელოდოთ манипуляცია მოხდება ნიუ-იორკის დროს, მით უმეტეს 8:30 ნიუ-იორკის დროით არის ისეთი დრო, როცა ნიუსებია ხოლმე რა, ახალი ამბები ბჭყალებში. მაგათაც მექნება ერთი ვიდეო მოკლე მონახაზი შემდეგში რა. იმედი არ დამომიწყდება ეგ და შემახსენეთ თუ დამომიწყდა. манипуляციას აკეთებს ქვემოთ, ჩამოდის იმბალანსში, აქედან მიდის ზემოთ buy-side liquidity-სკენ. ეს არის ხალხო liquidity. რავი, წესით აქ მეტი liquidity-ზე მეტი ასახსნელი არ არის, ხო? და მოდი ახლა ვარენ market structure shifts-ს გასწავლით. კიდევ ერთი კონფლუენსია, რაც შეგიძლიათ market-ზე დაიჭიროთ, რომ ითრეიდოთ რა. აი, შეხედეთ, ფასი ჩამოვიდა, მაღალ time frame-იან ადგილას უნდა ჩამოვიდეს აუცილებლად, აი მოდი განვიხილოთ თავიდან ბოლომდე რა. market structure shift-ი რა არის? market structure shift-ი MSS-ი იგივე market structure shift. მარკეტის სტრუქტურის ცვლილება MSS-ი იგივე market structure shift-ი. ფასი აგერ შეხედეთ, манипулირებს ქვემოთ, ჩამოდის, აგერ liquidity-ს იღებს, მერე აქვს ფასს ზემოთ მოძრაობა და აგერ swing high რაც არის, რა swing high ამას swing low გააკეთა, ყველაზე კარგი ვარიანტი ეგ არის, ამის ზემოთ ადის, იღებს ამ high-ს და ასევე ყველაზე კარგი ვარიანტი არის ხოლმე რომ ტანით დაიხურება მის ზემოთ. აი ეს არის რომ მარკეტმა სტრუქტურა შეიცვალა. ძალიან კაი გამოსაყენებელია ეგ, აი მაგალითად კიდე განახებთ. სულ ქვემოდან დავიწყოთ. ფასი ჩამოდის, ადის, რა იმას ეს low გააკეთა, თუ გინდ SI ჩათვალეთ, თუ გინდ SI ჩათვალეთ რა, market structure-ით სადგინთ რომ მოხდეს. აგერ high ზემოთ იხურება სანთლის ტანი და ეს არის ჩვენი market structure shift-ი, მარკეტის სტრუქტურა შეიცვალა, ანუ bearish ხო იყო ფასი, აქ გახდა bullish-ი, სტრუქტურა შეიცვალა, აგერ გვაქვს fearless gap-ი კიდე, ამ fearless gap-ში ჩამოდის და აქედან მიდის ზემოთ. ხო? მარტივია წესით, რთული არ არის. აი, კიდე განახებთ მაგალითს. ფასი ადის,
მე ჩამოდის, აგერ I am lows როგორც კი გაარკვევს ფასი. I am lows როგორც კი გაარკვევს ფასი. ათლის ტანი აიხურება მის ქვემოთ თან. ესეც market structure shift-ია, მარკეტის სტრუქტურის ცვლილება. აგერ ფასი ჩამოდის, იღებს sell liquidity-ს, აწეღან ისავლეთ. ადის ზემოთ, displacement-ი აქვს, რაც წინაზე გასწავლეთ, წინა ლექციაში. ეს არის ჩვენი market structure shift-ი. swing high ზემოთ იხურება ტანით, retracement-ი აქვს სად? აი ამ ფეროლიგებში და ადის ზემოთ. ეხლა აი აქ ამ ნაწილში ამ მარკეტის, ხო? გამოვიყვანეთ ის ყველაფერი ტექნიკური, რაც ნასწავლი გვაქვს აქამდე, ხო? ფეროლიგები, ანუ იმბალანსი, liquidity, ჩამოდის, liquidity იღებს, displacement-ი, ფეროლიგები, market structure shift-ი, აქ ჩამოდის და ადის ზემოთ. აი ეს არის და ეს, ხო? კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აღწერაში რაც არის ლინკები ჩვენი სოციალური ქსელების გამოიწეროთ. Instagram-ი, TikTok-ი, ასევე შემოხვიდეთ Discord-ზე. დღეისათვის ამ ვიდეოს ამით ვასრულებ. რა თქმა უნდა, კიდევ გაგრძელდება და კიდევ დაიდება ბევრი ვიდეო და საინტერესო თქვენთვის. ეს ისეთი ვიდეოებია, რაც აქამდე ქართულ YouTube-ზე არ არსებობდა. გამოიწერეთ ეს არხი და ასევე დალაიქეთ ეს ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში თუ რა გაინტერესებთ და რა გინდათ ნახოთ და რა გინდათ მიიღოთ ამ mentorship-იდან და მე მაქსიმალურად შევეცდები, რომ ეგ თხოვნა და სურვილი შეგისრულოთ. მადლობა ხალხო ყურადღებისთვის კიდევ ერთხელ და დროებით.